გამარჯობათ, ჩვენ უყურებთ გაცემა #საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერშით. დღეს გაცემას გაუძღობთ ჩვენ ივანე ბაკურაძე და მარი ბოლქოცე. მოგესალმებით, მოკლედ გეტყვით დღევანდელ #-ებს. გახდება თუ არა კელი დეგნანი ამერიკის მომდენო ელჩი საქართველოში, ელჩობის კანდიდატ სენატში მოუსმინეს. რა თქვა დეგნანმა გასაუბრებაზე? ამერიკის ხმის ჟურნალისტი მარია მუგრეხელიძე აკვირდებოდა პროცესს და ის პირდაპირ ეთერში ამერიკიდან მოგვიყვება თემის დეტალებს. ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება ეფექტიანი მართულობისთვის პროექტი, რომელიც საქართველოს 6 რეგიონს, მათ შორის აჭარას მოიცავს, 2020 წლამდე უნდა განხორციელდეს. პროექტის მიზნებსა და მოსალოდნელ შედეგებზე პროექტის წარმომადგენლებთან ერთად ვისაუბრებთ, რომლებიც ჩვენი სტუდიის სტუმრები იქნებიან. აზარტული თამაშების პოლიტიკა, ღარიბი ეკონომიკა, მძიმე სოციალური ფონი და ბევრი მოთამაშე. რა განაპირობებს სახიფათო აზარტულ თამაშებში მოქალაქეთა ჩართულობის ზრდას და არის თუ არა სამართლიანი გამოსავალი აზარტული თამაშების მკაცრი რეგულირება ქვეყანაში? გიორგი ღვინჯილია იქნება ჩვენი სტუმარი ამ თემაზე. დარჩი ჩვენთან ერთად, იაქტიუროთ ჩვენს Facebook გვერდზე, გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები გადაცემაში გაჟღერებულ #-ებთან და იმ თემებთან დაკავშირებით, რომლებიც თქვენ გაინტერესებთ. დახლა კი დროა პირველი თემის მიმოხილვა დავიწყოთ, მარი. აზარტული თამაშების რეკლამა შეუზღუდავად შეხვდები თითქმის ყველგან, ბილბორდებზე, საზოგადოებრივ ტრანსპორტში თუ ტრანსპორტზე. ზოგად საგანმანათლებლო სივრცის სიახლოვეს, მობილურ ტელეფონებში, ინტერნეტში ეს ინფორმაცია ადვილად ხელმისაწვდომია მოზარდებისთვისაც ასევე. დიახ, საქართველოს მძიმე სოციალური ფონი, არაერთი ადამიანი სოციალურად დაუცველია და ცდუნება უცებადად გამდიდრების ძალიან მაღალია, თუმცა არსებობს გავრცელებული მოსაზრება, რომ საბოლოო ჯამში აზარტულ თამაშებს გამარჯვებული არ ყავს. რა ხდება კონკრეტულად, რა ხედვა აქვს სახელმწიფოს დღეს აზარტულ თამაშებთან მიმართებით, რა რეგულაციები არსებობს მათი განთავსების და მიწოდების სხვადასხვა სივრცესთან დაკავშირებით და ეგრეთ წოდებული გართობის და გამდიდრების ჯაჭვი ჩართულ ადამიანთა რიცხვის საგანგაშოს ზრდა რაზე მიუთითებს? ამ და სხვა კითხვებზე პასუხს გიორგი ღვინჯილიასგან მოვისმენთ, რომელიც ჩვენ პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდება. გიორგი, საღამოშვიდობისა, მადლობა, რომ ხართ ჩვენი გაცემის. მოგესალმებით, გიორგი. მოგესალმებით და მიესალმებით თქვენს მაყურებელს. გესმით ხო ჩვენი ხმა? ჩვენ ცოტა ცუდად გესმის გიორგის ხმა? არის. დიახ, დიახ, ახლა გესმის ჩვენი თქვენი ხმა. გიორგი, პრინციპში ჩვენ შესავალ სიტყვაშიც რაღაც აქცენტები დავსვით, რაზე გვინდა რომ დღეს ვისაუბროთ, აი მცირე დროში რაც არის ამ თემისთვის გათვალისწინებული. პირველ რიგში მინდა გითხოთ, ან რა შეფასება შეიძლება მიეცეს იმ რეალობას, რაშიც ცხოვრობთ ახლა? ჩვენ ვისაუბრეთ სოციალურ ფონზე, მძიმე სოციალურ ფონზე ქვეყანაში, ეკონომიკის რთულ მდგომარეობაზე, ამავდროულად იმაზე რომ ხედავთ რომ აზარტულ თამაშებში უფრო და უფრო მეტი ადამიანი ერთვება და უფრო იზრდება მათი რაოდენობა. დენობა, რა ხდება, რით აიხსნება ეს მდგომარეობა? აი ამით რომ დავიწყოთ საუბარი. Ну, პირველ რიგში რა შეფასება უნდა მიეცეს? ეს არის სრული სოციალური კატასტროფა არის, რაც ხდება, ხო, სტატისტიკას ეს გადავხედავ და საქმე გვაქვსთან რასთან, რომ ანუ ეს ფული ან უბრალოდ სად მიდის, რანაირად მიდის, ანუ ფული აიღო გავიგოთ ჩვენ, ხო? ან ფაქტობრივად რამდენსაც ესე ბიუჯეტში რამდენიც შედის თანხა ჩვენგან, ანუ ლოკალაქეებისგან, რაც ასეთი გასახადებს, იმდენი შედის დაახლოებით აზრებს და გადის მეორე გაურკვეველი მიმართულებით ქვეყნიდან სავარაუდოდ, ხო? და ეს არის ძალიან ძალიან დიდი პრობლემა არის და ამასთანავე მეორე მხრივ არის პრობლემა იმისი, რომ ამ ხალხმა ხო საკუთარ მოგებას ანუ გააკეთა ისე, რომ საკუთარი მოგების გამო ანუ ფაქტიურად ადამიანების ძალიან დიდ ნაწილს შეთავაზა ძალიან მავნებლური ცხოვრების წესი და თავობების ცხოვრება განსაზღვრეს ფაქტიურად ამითი, რომ ანუ გახდა ჩვეულებრივი ნაწილი ჩვენი ცხოვრების, ხო, აზარტული თამაშები, რომ თუ ვიღაც არ უთამაშია, იცის რომ მისი რამდენიმე მეგობარი მაინც თამაშობს და ჩართულია ამაში და ხელმისაწვდომობა თან ამისი არის, ნუ შეგვიძლია სხვა ქვეყნებზე ვისაუბროთ, ხო, მერას ვიცი მაგალითები არ ვარ, მაინც და მაინც ამ სფეროს ექსპერტი, მაგრამ ხელმისაწვდომობა ისეთი როგორიც არის საქართველოში, მე არ მგონია რომ სადმე კიდე არსებობს. დიახ, გიორგი, საინტერესოა შემდეგის მოხილო, თქვენ როგორც თქვით, აზარტულ თამაშებში არაერთი ადამიანია ჩართული და ასევე არაერთი კვლევაც არის იმის შესახებ, რომ ვინც ჩართულია და თუ მას ზიანი მიედგა, მან შეიძლება თქვა მის გარშემო ყოფებსაც ასე თქვა ზიანი მიაყენოს. მე გულისხმობ იმას, რომ თითქმის ყველგან საჯარო სივრცეში, ეს იქნება საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ხდება ძალიან ბევრი რეკლამა აზარტული თამაშების შესახებ, რა გავლენას ახდენს, რა პროვოცირებას ახდენს აღნიშნული რეკლამები მოქალაქეზე, ადამიანის ცნობიერებაზე, მისთვის რომ ერთხელ მაინც შევიდეს, თუნდაც ითამაშოს და უკვე შემდეგ უკვე დამოკიდებული გახდეს. და ასევე საინტერესოა, რატომ მიდის ქართველი ადამიანი აზარტულ თამაშებს ათამაშოთ? ეს ვთქვათ გართობა
თუ იმისთვის რომ მოიგოს რაღაც კონკრეტული თანხა და მისი ყოფა შეუმსუბუქდეს. ხო ის რა არის, აი მე მინდა და როცა სხვა მიმართულებით წამეყვანა ეს საუბარი, იმიტომ რომ ძირითადი აქცენტი კეთდება დღეს რეკლამაზე. და რეკლამა არის პრინციპში, ანუ კოსმეტიკური ცვლილება იქნება, ხო, რომ რეკლამის აკრძალვა ან რაღაცნაირი შეზღუდვა უბრალოდ. ანუ პრობლემა არის იმაში, რომ საქართველოში არის ძალიან ძალიან ბევრი კაზინო და ფაქტიურად ყოველას მობილური ტელეფონის სახით გვიდოს კაზინო ჯიბეში, იმიტომ რომ შეიძლება ნებისმიერ დროს შევიდეს და ვითამაშოთ. ანუ უბრალოდ ხოლმე რეკლამა კი არის პრობლემა. და რაღაც არასრულ პლანებზე ხელმისაწვდომობა ამ სერვისის, ხო? არა, პრობლემა არის მთლიანად ამ გაქანებაში, რომელიც ამ ყველაფერმა მიიღო, ანუ საერთოდ ხელმისაწვდომობაში და ძირითადად ანუ ადამიანები, რა ვიცი, თუ გადავხედავთ ხა სტატისტიკას, აღმოვაჩენთ ძალიან მარტივად, რომ საქართველოსში უმრავლესობა არის გაჭირვებული, ხო? მათ შემოსავლები არის, რა ვიცი, ანუ 500 ლარის ქვევით ცხოვრობს, მე მგონი, რაღაცა ასეულობით 1000 ადამიანი. ონლაინ თამაშების მომხმარებელი არის 400,000 ადამიანი, ხო? შეგვიძლია დანამდვილებით ვთქვათ, რომ ეს 400,000 არის საქართველოს მოქალაქე, ხო? მათი 90% მაინც. ეს 400,000 ადამიანი, ხო, ეს არ არის შეძლებული ფენიდან ვერ იქნება, ხო? 400,000 შეძლებული ადამიანი არც ყავს ჩვენ საერთოდ საქართველოში. და ფაქტობრივად ისე გამოდის, რომ ანუ ადამიანი ამ ბანკიდან იღებს ვალს, ან ვიღაცას რაღაცას პარავს, ან რაღაცას ალომბარდებს და ამის შემდეგ თამაშობს, ანუ იმ პულით, რომელიც არ აქვს, ანუ ვალს თამაშობს. ანუ და ეს ყველაფერი უკვე ისეთ დეპრესიულ და ისეთ მძიმე სოციალურ ფონს ქმნის, რომ ანუ რაღაცა ისეთი დავარცხნილი და ისეთი საუბარი ცოტა უხერხულიც კი არის უკვე, ანუ ფაქტ, ანუ ეს არის რა, ეს არის სიტუაცია, რომელიც უკვე ადამიანის ღირსებას ეხება, და ჩვენი როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეების თითოეულის ღირსებას ეხება. გიორგი, პრინციპში თქვენ უკვე თქვით აი მძიმე სოციალურ ფონზე, დღეს ჩვენ სოციალურ ქსელში დავწერეთ კითხვა ჩვენი გადაცემის სახელით, რას ფიქრობენ ისინი აზარტული თამაშების რეკლამირებაზე, ფიქრობენ თუ არა რომ შეზღუდვა არის გამოსავალი და ასე შემდეგ, და ერთ-ერთმა მოხმარებელმა დაწერა ჩემი აზრით საინტერესო მოსაზრება: პრობლემა სიღარიბეა და არა აზარტული თამაშები ქვეყანაშიო, და თუ ავკრძალავთ ამ ბიზნესს უფრო ღარიბები ვიქნებით. ეთახმებით თუ არა თქვენ ამ მოსაზრებას და აი ამ მოსაზრების ირგვლივ რა შეფასება შეგიძლიათ გააკეთოთ? არა, რა თქმა უნდა, რომ არ ვეთანხმები, ანუ უბრალოდ ერთი შეხედვითაც რომ გადავხედავ სტატისტიკას, ხო, ინტერნეტში ნახე ერთ-ერთ გვერდზე სტატისტიკა, რომ რამდენი კაზინო არის ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში მაგალითად, და ერთი კაზინო რამდენ მოქალაქეზე მოდის. პირველ ადგილზე არის მაკედონია, სადაც 299,000 ადამიანზე არის ერთი კაზინო. და მე არის ირლანდია 300,000 ადამიანზე, შვეიცარია 396,000 ადამიანზე და შეიძლება ხოლო დაჭარაში, ხო, 2020 წელს იქნება, ეხლა არის თუ არ ვცდებით 15 კაზინო და 2020 წელს იქნება 23. ანუ თუ იმდრა შენდება კიდე დამატებით. ეხლა ამას დაამატეთ თბილისის კაზინო, საქართველოს 4 მილიონიანი მოსახლეობა გაყავით ამ კაზინოების რაოდენობას. გამოდის, რომ მაკედონიას, რომელიც პირველ ადგილზე არის ევროპაში ამ მაჩვენებლით, ხო, სადაც 300,000 ადამიანზე მოდის ერთი კაზინო, ჩვენ უსწრებთ სამჯერ ფაქტიურად და 100,000 ადამიანზე მოდის ერთი კაზინო. და ამის გარდა გვაქვს კიდევ ონლაინ თამაშების შეუზღუდავი დიაპაზონი, ანუ ნებისმიერი თამაშში შეგიძლია რა ონლაინ რეჟიმში დაკავდე. აი მაგალითად მე ვკითხულობდი ხა საბერძნეთში არსებული რეგულაციების სახებ, თქო თან ვიყავი რაღაც ერთი დაახლოებით ორი კვირის წინ და ვაკვირდებოდი ამ სიტუაციას, ხო? ანუ ფაქტიურად ყველა უბანში არის პატარა სივრცე გამოყოფილი, დაახლოებით 100 კვადრატული მეტრი, რომელსაც შეიძლება იყოს 5 სლოტ აპარატი, შეგიძლია რაღაც ბილეთის დაწერა, ხო? და შეგიძლია ასევე ონლაინში ისარგებლო, მაგრამ მხოლოდ ფეხბურთზე შეგიძლია რომ ითამაშო. არ გაქვს ანუ სლოტების და რულეტკის თამაშის საშუალება. ანუ ეს იგივე უნდა მოხდეს საქართველოში, ანუ საქართველოში თუ ვიღაცას უნდა თამაში, ხო, უნდა არსებობდეს ადგილი, სადაც მივა და ითამაშებს, ხო? მაგრამ როდესაც ყველგან არის რეკლამა, ნებისმიერ ადგილას შეგიძლია შეხვიდე, ნებისმიერი თამაში შეგიძლია დაკავდე ნებისმიერ დროს, ხო? და ეს ფული თან ეს ყველა არის, ჩვენ ხო რაღაცა პროდუქტს არ ყიდულობთ, ხო? ანუ უბრალოდ ფულს ვიღაცა გვართხს, ხო? გიორგი, აი სწორედ მაგ საკითხზე მინდოდა თქვენთვის მეკითხა. ჩვენ ვისაუბრეთ ფული, ანუ ეკონომიკაში ფულის მოძრაობა ჩვეულებრივი ამბავია, თუმცა აი ამ ბიზნესში, ოდესაც ფული მოძრაობს და თქვენ როგორც თქვით, ძალიან დიდი რაოდენობის თანხაზეა საუბარი, შეიძლება ბრუნვა მონაცემებიც არსებობს, რამდენიმე მილიარდიანი ბრუნვა, თუმცა აქ გაღებული თითოეული ლარი, თუნდაც მოქალაქისგან არანაირ კლავ წარმოების პროცესში არ არის ჩართული, ხო? ბუნებრივი, როდესაც იქ ფულს იხდი, შეიძლება წააგო, მოიგო, მაგრამ საბოლოო ჯამში ღირებულებას
ვერაფერს ვერ ქმნი. აი ამ მიმართულებით საუბრობენ, ერთი ნაწილი საუბრობს, რომ ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სათამაშო ბიზნესის არსებობა, რადგან ბიუჯეტში თქვა შემოსული თანხებით ხდება თქვა სხვადასხვა სახელმწიფო ვალდებულებების შესრულება. აი თქვენ რა სიტყოდით ამ მიმართულებაზე? ერთი მოსაზრება რომელიც არის, რომ არანაირ თქვა მხოლოდ ფაქტიური ფულია, რომელიც შემოდის გადასახადების სახით, ლიცენზიის სახით და არანაირი ღირებულება არ წარმოიქმნება, თუ აქვს კი ამას იმხელა გავლენა ეკონომიკაზე, რაც შეიძლება სახელმწიფომ თქვას, რომ აი ვერ აგზავნო, რადგან მნიშვნელოვანი თქვა შემოსავლის წყარო. აი ამ მიმართულებით თქვენი პოზიცია როგორია? პირველ რიგში ამ თვითონ მოსაკლებელი არის ძალიან არაპროპორციული იმ ბრუნვასთან შედარებით, რომელიც აქვს კაზინოებს. და ანუ მინიმალური თანხა შედის ბიუჯეტში, ეს ერთი. და მეორე კიდე მე რა ვიცი, ანუ მე რამდენადაც ვიცი, ეს ჩვენი ბიუჯეტი იხარჯება ვიღაცების გასუქებაში და პოლიციის შენახვაში დაახლოებით, ხო? ანუ უბრალოდ რა ვიცი, ანუ მასწავლებლებს 200 ლარიან ხელფას უხდიან კიდევ, ხო? ანუ რაზე არის აქ საუბარი, ხო? ანუ ჩვენ როდესაც საუბრობთ ეკონომიკაზე, ხო, აი დაახლოებით როგორ შეიძლება რომ გვესმოდეს, ხო, ეს საკითხია. ჩვენ გვინდა რომ კონდეს რაღაცა ქართული პროდუქცია, ხო, რომ ძლიერი ეკონომიკა რეალს. ვიღაცა ხო უნდა იყიდოს ეს ქართული პროდუქცია, ხო? ანუ მოსახლეობის წყიდობებით უნარიანობა ხო ორჯერ გაიზრდება ფაქტიურად, ესე იგი თუ კაზინოებში შეეზღუდებათ მოქალაქეებს თამაში, იმიტომ რომ ანუ ფაქტიურად რამდენსაც ბიუჯეტს ვაგროვებთ, ანუ იმდენს ვაგებთ კაზინოში, ხო? ანუ არის სტატისტიკა, სადაც ანუ სულსაძე უფრო ნაკლებს ხარჯავენ ადამიანები სტატისტიკის მიხედვით ვიდრე ონლაინ თამაშებზე. ანუ როგორ შეიძლება რა ეს ეკონომიკისთვის ან სახელმწიფოსთვის ან ბიუჯეტისთვის იყოს რამენერად კარგი? თან როდესაც ანუ საუბარი არის იმაზე, რომ ადამიანები აგებენ არასაკუთარ შემოსავალს, მათი უდიდესი ნაწილი, არამედ აგებენ ვალში აღებულ ფულს, ხო? ანუ ამის დანახვაც შეიძლება. ამის პარალელურად ანუ ქვეყანაში შიმშილობს 80000 ბავშვი, ხო? ანუ ანათი ფული მიდის აჭარაბეთის, კრისტალბეთის და ასე შემდეგ ჯიბეში, ხო? და ეს არ არის რაღაცა 1 მილიარდი, ეს არის 16 მილიარდი. ანუ გიორგი, თქვენი პოზიცია პრინციპში დაახლოებით გასაგებია, მაგრამ აქვე კითხავ, თუ შეიძლება, რადგანაც ყველაზე მთავარი არგუმენტი არის ბიზნესი და შემოსავალი სახელმწიფო ბიუჯეტში, ამიტომ გაჩნდა ამ ამის ირგვლივ ბევრი კითხვა. ანუ თქვენ რა პოზიციაზე ხართ, რომ შესაძლებელია სათამაშო ბიზნესის გარეშეც განვავითაროთ ქვეყნის ეკონომიკა და რაღაცა არ არის საერთოდ საჭირო ამ ბიზნესის არსებობა ქვეყანაში? სათამაშო ბიზნესი არის მუხრუჭი ქართული ეკონომიკის განვითარებისთვის. ამას ნებისმიერი, ანუ ორჯერ ორი ეკონომიკის მცოდნე ადამიანი გეტყვი. იმიტომ რომ ის, ანუ ადიდებს ვალს მოსახლეობის, ამცირებს მოსახლეობის სყიდველობით უნარიანობას და ეს თანხა აქ რაღაცა წარმოების განვითარებაში კი არ იხარდება, ხო? როგორც ყველა ჩვენ რო ყველა ერთად ყიდულობთ რაღაცა პროდუქტს, მაგალითად ერთნაირ ფულს, ხო? ან ერთნაირ ყველს. ამის შემდეგ ეს რო იხარჯებოდეს იმაში, რომ ყველის და პურის წარმოება კიდევ უფრო ეს თანხა მიდის ვიღაცის ჯიბეში, რამდენიმე ადამიანის ჯიბეში. და ესეთი ეკონომიკური აქტივობის ხელშეწყობა თუ გვინდა ქვეყანაში, მაშინ კარგად ყოფილა ჩვენი საქმე. რატო არ ვამბობთ ამ ბიზნესზე, თუ როგორც ქვეყანა თუ არ არის ეს მომგებიანი? მე არ ვარ ეკონომისტი და მაყურებლებიც ალბათ ვერ იგებენ. აი რატო არ ამბობთ ქვეყანა უარს ამ ბიზნესზე? აი მარტივი არის და იმ პირველ რიგში უნდა მიმართო ვინც თვითონ ის თამაშობენ, აზარტული თამაშებით ვინც არიან დაკავებული. ჩვენ გვაქვს ქვეყანაში სიტუაცია, რომ ნებისმიერ საკითხზე თუ დაიწყებენ მოქალაქეები ლაპარაკს, მაშინვე გამოჩნდებიან ამ ფულიანი მეშოკების რუპორები, რომლებიც იწყებენ ლაპარაკს იმაზე, რომ აქ ეხა ეკონომიკა დაგვენდრევა თავზე, რაღაცა ტრაგედია მოხდება, ეს არის ერთადერთი ძლიერი ეკონომიკის სექტორი და ასე შემდეგ და ყველანაირად ცდილობენ ჩაახშონ ადამიანების პროტესტი. და ამიტომ ეს არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანების იდენტიფიცირება მოვახდინოთ, ხო? და თვითონ დავაკვირდეთ, ანუ როგორ მიმდინარეობს ეს დისკუსია, ხო? დავაკვირდეთ, როგორ მიმდინარეობს ეს დისკუსია, რომ ესე იგი, მე თქვენ გეუბნებით, რომ ევროპაში პირველ ადგილზე არის მაკედონია, რომელსაც ერთი კაზინო აქვს 300000 მოქალაქეზე და საქართველოში ფაქტიურად 100000 მოქალაქეზე გამოდის ერთი კაზინო. და ვიღაცა მეორე გამოვა ჭკვიანი სახით და უნდა დამიწყოს ლაპარაკი იმაზე, რომ ეს ნორმალურია. რაიგან ანუ ვის აქვს მაშინ ჩვენზე მაგალი შედეგი ეს გვაჩვენოს, რომ ვის უმიზნებთ, რომ ვის უნდა დავეციოთ ამ მაჩვენებელს, ხო? ან
ეს არის თავარი პრობლემა და მეორე მხრივ საქმე იმაში არის რომ ჩვენ არ გვაქვს ანუ ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება ანუ ფაქტიურად გამოდის ისე რომ ვიზეც ეს პრობლემები წდება ვიზეც ეს პრობლემები დაადის ანუ მათი ჩართვა არ ხდება ამ საკითხებში და ისინი თუ არ ჩაერთენ ამ საკითხებში ხო ჩვენ მივიღებთ კიდევ ერთ რაღაც ფასადურ ცვლილებას რაღაცა კარნავალი იქნება მორიგი ხო რა რაღაცა რეკლამა ასე შემდეგ ასე შემდეგ ხო ეს გიორგი აი ბოლოს საკითხით შევაჯავთ ეს საკითხი სწორედ მაგითკენ თქვენ დასაწყისშივე თქვით რომ ეს შეიძლება იყოს რაღაც კოსმეტიკური ცვლილებები რომელიც საბოლოო ჯამში ქვეყანაში ვითარებას ვერ შეცვლის რა უნდა გაკეთდეს თუნდაც რეგულირების კუთხით თქვენი ხედვა როგორია და საინტერესოა აი თუნდაც თამბაქოსთან დაკავშირებით ან ალკოჰოლთან არის ძალიან ძლიერი კამპანიები რაც გულისხმობს თქვა არამოწევას არა თამბაქოს არა ალკოჰოლს მავნებელი აი ამ მიმართულებით ამდენ მნიშვნელოვანია რომ განათლების კომპონენტში სახელმწიფომ გააძლიეროს ვთქვათ ეს მიმართულება და თუნდაც ახალგაზრდა რომელიც ზოგადად საგანმანებლო სივრცეში არ არის მხოლოდ იგებდეს ინფორმაციას რომ მისთვის თამაში დამოკიდებულება გემბლინგი არის ძალიან დიდი პრობლემა რომელსაც უკვე არაერთი ევროპული სახელმწიფო და მთელი მსოფლიოც აღიერებს. აი როგორ უნდა მივაწოდოთ სწორი ინფორმაცია ვთქვათ ეგრეთ წოდებული აზარტული თამაშების შესახებ მოქალაქეებს რომ მოახდინოთ პრევენცია რომ არ ჩაერთონ ამ პროცესში. ბუნებრივია რომ გარემო სადაც თითქმის ყველა კუთხე კუნჭული გამოსჭვივის რომ მოდი ითამაშე მოიგე გახდი მდიდარი ან მილიონერი, თუმცა როგორ უნდა ვებრძოლოთ ამას განათლებით, შესაბამისი გზავნილებით და სამოქალაქო ცნობიერებით. უფრო კონკრეტულად რომ ვიყოთ, სახელმწიფოს როლი არის მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში, ბუნებრივი, ანუ სახელმწიფო ბიზნეს არ უშლის ხელს, მაგრამ ინფორმაციას, ინფორმირებას უკეთებს მოქალაქეებს, რომ ეს არ არის მათთვის სასარგებლო საქმიანობა. ხო, ანუ ფაქტიურად ის რა არის, ანუ სადაც საცდელი მიღები გამოვდივართ, ანუ ესე იგი ყველაზე მეტ კაზინოს გაგიხსნიან ევროპაში. და მე დააფინანსებდი რაღაცა კამპანიას, რომ შენ ახლა თავი შეიკავე და შენი ცნობიერება აიმაღლე და ასე შემდეგ და შენ ხარ დაუსაქმებელი, რა ვიცი, ღარიბი ოჯახიდან მოსული ადამიანი, რომელიც ანუ დღეს ატარებს ისე, რომ საქმე არა აქვს საერთოდ და აქვს ჯიბეში მობილური, რომლითაც შეუძლია რომ ნებისმიერ დროს ითამაშოს. ანუ აი ეს პარადოქსულია, ხომ ხედავთ, ანუ ერთი მხრივ კონდეს ესეთი რაღაცა სენსაციური მომარეობა ამ ონლაინ თამაშების და კაზინოების რაოდენობის ხო და მეორე მხრივ ანუ უბრალოდ რაღაცა კამპა ანუ იმას აღწერს სუბოტექს რო არიგებდე მოკლედ ქვეყანაში და მეორე რო იწახდე რომ არ გაიკეთოთ მეგობრებო, არ გინდათ თავი შეიკავეთ ამისგან. ანუ რაღაც სასაცილოს კი არ. გამოსავალი გითხარით და შევაჯამოთ ან თქვენი მგზავნილი და თქვენი შეფასება ანუ როგორია? თავარია ორ რაღაცას დავამატ. ერთი არის ის, რომ უნდა მოხერხდეს ჩართვა თვითონ იმ ადამიანების, ვინც თამაშობს, ვინც ამ ყველაფერმა გადაიარა და ის ხალხი, ვინც რაღაცის ინიცირებას აკეთებს, ანუ ერთმანეთთან კი არ უნდა იყვნენ პასუხისგებლები. უნდა იყვნენ პასუხისგებლები იმ ადამიანებთან, რომ ესენი თუ საკმარისად არ მიაწვევიან, ხო ესენი თუ არ გააკეთებენ თავის საქმეს კარგად, ხო ამის შემდეგ ანუ მათ უნდა აწებოდნენ უკვიდან ის ადამიანები, ვინც დაზარალებულები არიან. ხო პირველ რიგში, ანუ ეს არის ნორმალური კამპანია, პასუხისგებლობიანი კამპანია, რომ შენ ზრუნავ იმ პრობლემის მოგვარებაზე, რომელიც აწუხებს ამ ადამიანებს. და აქ არის საჭირო არა კოსმეტიკური ცვლილება, არამედ ხერხემალში არის გადამტრევი ეს სათამაშო ბიზნესი. ამას ყველამ უნდა გავაცნობიეროთ ეს, ანუ აქ რო რაღაცა და ეს უნდა იყოს ხალხის მონაპოვართან. ეს არის ერთადერთი გასავალი აქ. და მე აი გეკავაზობთ ახლა მიმართავ მაყურებელს, ხო? ანუ ჩვენ უნდა შევწყვიტოთ უბრალოდ საუბარი, არ უნდა ვისაუბროთ უბრალოდ მხოლოდ რეკლამის აკრძალვაზე და მხოლოდ იმაზე, რომ არასრულს კონებს შეეზღუდოთ თამაშის უფლება. აი მაგალითად, არ ვიცი, მე არ ვარ კიდე ერთხელ ექსპერტი, მაგრამ ლიცენზიის გაცემა, იმაზე რომ თქვენ გქონდეთ ახლა ონლაინ კაზინო 5 მილიონი ლარი გჭირდებათ, ხო? და არის მაქსიმალურად გამარტივებული, ანუ 5 მილიონი ლარი, ვისაც უნდა ჭირდება, შეუძლია ნებისმიერ დროს გააკეთოს ონლაინ კაზინო. ან ონლაინ თამაშებში მაგალითად ეს ლიცენზიის მიღება უნდა გართულდეს, ხო რა თქმა უნდა. ამასთანავე ონლაინ თამაშებში მაგალითად რო არ იყოს რულეტკა და სლოტები, ხო? და შენ თუ გინდა რომ ის და მაინც სლოტები ითამაშა და რულეტკა ითამაშა, უნდა მიხვიდე მე სამორინოში. ანუ ესეთი შეზღუდვები თუ არ მოხდა, ხო, ეს 400,000 ადამიანი, რომელიც ონლაინ თამაშებში არის ჩართული და ეს არასრულწლოვანები და ასე შემდეგ, თუ არ გამოგვიჯეთ, ხო, ამ მართლა დაავადებას, ხო? ანუ ჩვენ ფაქტიურად აქედან ვერ გამოვდით და ისე მართლობა, პრინციპში თქვენი გზავნილი გასაგებია არა აზარტულ თამაშებს.
რა თქმა უნდა, არა, აზარტულ თამაშებს და კი ნორმალურ პასუხისგებლობიან კამპანიებს, რომლებსაც ჩართული იქნებიან დაზარალებული ადამიანები და მათთან ვიქნებით ყველანი პასუხისგებლები. ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. ეს თემა კიდევ ექნება ჰეშტეგს აუცილებლად და უფრო ცლად სიუჟეტთან ერთად და საზოგადოების ჩართულობით ჩვენს სიუჟეტებში განვიხილავთ. ძალიან საინტერესო თემა და ძალიან აქტუალური დღეს და აუცილებლად გვადევნეთ თვალი. ძალიან დიდი მადლობა გიორგი. გიორგი ღუინჯილია სოციოლოგი იყო ჩვენი სტუმარი, რომელმაც საინტერესო შეფასებები შემოგთავაზა და პრინციპში მისი მესიჯი გასაგები იყო, არა აზარტულ თამაშებს. ჩვენ ვაგზელებთ საუბარს სამოქალაქო საზოგადოებაზე, ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება ეფექტიანი მართულობისთვის პროექტი, რომელსაც ახორციელებს World Vision საქართველოს, საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაცია და ეკონომისტთა ასოციაცია, რა მიზნებს და რა შედეგებს ემსახურება აღნიშნული პროექტი. დეტალებზე საუბარს ვაგზელებთ კეთევან გიგინეიშვილთან და მაკა ტატუაშვილთან ერთად, რომლებიც ჩვენი გაცემის სტუმრები არიან. შეგიძლიათ მოგზავნდეთ ჩვენ ცოტა გადავლაგდებით. კი, შეგიძლიათ დაიკავოთ ადგილი მაქსიმალურად კომფორტულად. ვისაუბროთ ამ პროექტის იდეისა და მიზნების შესახებ. მადლობა რომ მოხვედით ეს ჩვენთან. Ну, პირველი თემის გაგრძელება ბუნებრივი თქვენი თემა ვერ იქნება, მაგრამ რაღაც კომპონენტებში თავხვედ რა არის? მაგათაც ის, რომ რაღაცა საზოგადოების ცნობიერების ამაღლება არის მნიშვნელოვანი კომპონენტი ამ პროექტის და ასე შემდეგ, ხო? ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება ეფექტიანი მართლობის, რას გულისხმობს ზოგადად ძლიერი თვითმართლობა, ამაზე რო გვითხრათ, ანუ პრინციპში ორივესთან უკვეთებოდით. მოგესალმებით. მეც ძლიერი თვითმართლობა, რა თქმა უნდა, ერთის ბრუ ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩვენ კონკრეტულად აქცენტი გვაქვს ძლიერ სამოქალაქო საზოგადოებაზე. ჩვენი პროექტი ფარავს საქართველოს 6 რეგიონის 13 მუნიციპალიტეტს და 13-ვე მუნიციპალიტეტში ვიღწევთ სამოქალაქო ჩართულობის გაძლიერებისკენ. იმიტომ რომ არ არსებობს დემოკრატიული სამყარო, სადაც არ არის, ასე ვთქვათ, სამოქალაქო ჩართულობა გარანტირებული. დღევანდელი კანონმდებლობითა თვითმართლობის კოდექსითაც არის განსაზღვრული სამოქალაქო ჩართულობისთვის განსაზღვრული პლატფორმები, მაგრამ თუმცა ხა მაინც უნდა ვთქვათ, რომ საჭიროება არის რაც უფრო შეიძლება მეტი სამოქალაქო ჩართულობა პროგრამირებასა და გადაწყვეტილებების მიღების პროცესში. ჩვენი პროექტისთვის ძირითადი ფოკუსი არის სამოქალაქო საზოგადოებაზე, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, თასახა ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტული თემის ჩართულობა გადაწყვეტილებების მიღების პროცესში და მოწყვლადი ჯგუფის ჩართულობა, თუმცა სამოქალაქო სექტორი არის ის სექტორი, რომელსაც ყავს განსაზღვრული სამიზნე ჯგუფი, იცის მოწყვლადი ჯგუფის, გარკვეული მოწყვლადი ჯგუფის საჭიროებები და მას შეუძლია კომპეტენტურად, პროფესიონალურად მიუტანოს, ანუ თავისივე მოწყვლადი ჯგუფის ხმა მუნიციპალიტეტს და შესაბამისად აისახოს შემდგომში პროგრამაში თუ პოლიტიკის შემოშავებაში. ხა, პროექტი გვაინტერესებს შემდეგი, თქვა, არაერთი მონაწილე ყავს ამ პროექტს და ასე ავტორიც თითოეული მათგანის როგორც სოციალურ მუშაკთა ასოციაციის ასევე სხვების თანამონაწილეობა როგორია, თითოეული თქვენის კონტრიბუცია როგორია, თითოეულად რა მიმართულებით მუშაობთ და რა თქვათ პასუხისგებლობები გაქვთ განაწილებული? კი ბატონო. ესე იგი, World Vision საქართველოს არის საერთაშორისო ორგანიზაცია და არის წამყვანი ორგანიზაცია ამ პროექტში. ხორციელდება ორ არაჩვეულებრივ ადგილობრივ ორგანიზაციასთან ერთად, სოციალურ მუშაკთა ასოციაციასთან და ახალგაზრდა ეკონომისტთა ასოციაციასთან. ჩვენი როლები კომპეტენციების შესაბამისად არის გადანაწილებული. მაშინ, როდესაც ახალგაზრდა ეკონომისტთა ასოციაცია იღწვის თვითმართველობასთან მონაწილეობით ბიუჯეტირების და მონაწილეობითი პოლიტიკის განვითარების მიმართულებით, სოციალურ მუშაკთა ასოციაცია ძირითადად კვლევებით, სტანდარტებით და სოციალური სამუშაოს დანერგვისათვის იღწვის მუნიციპალიტეტის დონეზე. ჩვენ World Vision საქართველოს ვკრავთ და შემდგომში იმპლემენტაციას ვახორციელებ და კიდევ ერთ კომპონენტზე ვიტყვი, არ შეიძლება კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის კომპონენტი, როდესაც ჩვენ ვიწოდით რომ და ვიღწვით რომ სამოქალაქო საზოგადოებრივ ორგანიზაციებს და თვითმართველობებს და კერძო ბიზნესმაც დაიწყონ ერთიან პლატფორმაზე საუბარი თემში არსებულ სოციალურ საკითხებზე და მოიფიქრონ გადაჭრის გზები. მაგრამ ჩვენ აი სწორედ საკითხი იყო ერთ-ერთი, ჩვენ საუბრობდით კვლევებთან დაკავშირებით, თქვა რაღაც კვლევები კონკრეტულად უწევთ თუ რა ეს პროექტების ჩატარებას და მგონი ქეთს თან დაკავშირდით. რა კვლევები უწევთ, თქვა რა კვლევები ჩაატარეთ იმისთვის რომ აღნიშნული პროექტი შეგემუშავებიათ და რამდენად არის აი ამ კვლევების შედეგები გამოკვლეულ პრობლემებზე საჭიროებებზე ორიენტირებული. კი ბატონო. პროექტის დასაწყისში ზუსტად მთავარი ამოცანა რაც იყო, საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაციამ ჩაატარა თვითმართველობების სოციალური პროგრამების კვლევა 13 მუნიციპალიტეტში, 6 რეგიონში, მათ შორის აჭარაშიც და ჩვენ ამ კვლევით შევაფასეთ რამდენად პასუხობს სოციალური პროგრამები პროგრამით მოსარგებლეების საჭიროებებს, ეს ერთი.
მეორე ასევე ვიკვლიეთ, რამდენად ხორციელდება ამ პროგრამების მოდიფიკაცია, ანუ ცვლილება და საჭიროებაზე მორგება იმ შემთხვევაში თუ ვერ პასუხობს, და ასევე ვიკვლიეთ, რამდენად ეფექტურია თითოეული მათგანი. ამასთან, რამდენად შესწევს მერიებს, თითოეულ მერიას და იქ დასაქმებულ ადამიანებს კომპეტენცია რამდენად აქვთ იმისა, რომ კონკრეტული პროგრამა განახორციელონ. კვლევის შედეგად აღმოჩნდა, რომ ეს ყველაფერი შედარებითი, ანუ ზოგ მუნიციპალიტეტში გვაქვს კარგი შედეგები, სადაც თქვათ ასე თუ ისე პასუხობს მერია საჭიროებებს, რეგიონის საჭიროებებს, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში 13 მუნიციპალიტეტიდან აღმოჩნდა, რომ სოციალური პროგრამები ვერ უზრუნველყოფს პროგრამით მოსარგებლების გაძლიერებას და პირიქით ხანდახან ეს ადამიანები პროგრამებზე დამოკიდებულები ხდებიან. აჭარა რომელი მუნიციპალიტეტები არის? ბათუმი და შუახევი. კი, ბათუმი და შუახევი. ბათუმი იყო ერთ-ერთი, რომელიც თქვათ გამოირჩევა რესურსულობით და იმითაც, რომ პროგრამები ასეთ ისე პასუხობს მოსარგებლების საჭიროებებს, თუმცა გამოწვევები აქაც გვაქვს. და ამ ეს კვლევის შედეგები ჩვენ გავაცანით თავად მუნიციპალიტეტის თანამშრომლებს. ამას გარდა ასევე შევქმნით მეორე კვლევის ინსტრუმენტი, რომელიც უშუალოდ ბენეფიციარებს ეკითხება, რამდენად არიან კმაყოფილი ისინი კონკრეტული პროგრამის სარგებლობით, ეს ერთი, და მეორე აფასებს ამ პროგრამას, რა გავლენა აქვს მაგათ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე მორგებულ პროგრამას, რა გავლენა აქვს თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირზე და უზრუნველყოფს თუ არა მის სოციალურ ფუნქციონირების გაძლიერებას, რაც ზოგადად პროგრამის მიზანი უნდა იყოს. რა შედეგზე არის ორიენტირებული ეს ყველაფერი? ანუ წინ უსწრებ და კვლევა, ეხლა ეს პროექტი უნდა განხორციელდეს, როგორც მახსოვს 20-ში უნდა და 2020 წელს უკვე უნდა დასრულდეს, ხო? წინასწარ ბუნებრივია გაწერილი არის მოსალოდნელი შედეგები. აი რა შედეგზე ხართ ორიენტირებული ამ პროექტის განხორციელებაში? კი ბატონო, მე უშუალოდ სოციალურ პროგრამებზე ვიტყვი და მაკა დაამატებს შემდეგ CSR-ზეც. სოციალურ პროგრამების შემთხვევაში ჩვენი ამოსავალი მიზანი არის, რომ კვლევის შედეგად გამოკვეთილი საჭიროებების მიხედვით მუნიციპალიტეტებმა უზრუნველყონ კვლევის მეთოდების დანერგვა თვითონ მუნიციპალიტეტში, რომ თქვა თვითონაც იკვლიონ ეს ყველაფერი, შეაფასონ თავიანთი პროგრამები და მეორე უზრუნველყოთ სოციალური პროგრამების განვითარება, რასაც მივაღწიეთ. რამოდენიმე მუნიციპალიტეტში ახალი პროგრამა შეიქმნა ჩვენი პროექტის ფარგლებში და მაგალითად ბათუმის მუნიციპალიტეტში ერთი პროგრამა შეიცვალა და მოერგო სტანდარტებს. ჩვენი პროექტის ფარგლებში სტანდარტებით შევქმნით, რასაც უნდა აკმაყოფილებდეს მუნიციპალური პროგრამები და მაგალითად თავშესაფრის პროგრამა, რომელიც მოერგო ამ სტანდარტებს და შეიცვალა და მოერგო ბენეფიციარებს, თავშესაფრის ბენეფიციარების საჭიროებს. თეთრი აქ უნდა კითხო, ეხლა უბრალოდ რაღაც შეხვედრი კითხვა გაჩნდა. აი ამ ყველაფერს ბუნებრივად ვერ მოახერხებთ თვითონ მუნიციპალიტეტებთან თანამშრომლობის გარეშე, ხო? აი მათთვის რამდენად არის ეს რაღაცა რეკომენდაციის ხასიათი, რამდენად დავსვა ეს პროექტი, როცა დასრულდება, პროექტის დასრულების შემდეგ არის თუ არა შესაძლებელი ან რეკომენდებული, რომ გაგრძელდეს იმგვარად მუშაობა, როგორცაც ახლა თქვენ თავაზობთ, რომ რაღაც აი გააგრძელონ ეს გზა. სხვათაშორის თავდაპირველად ჩვენს კოდეს არიანტი რამდენად ღია იქნებოდნენ, ხო, ერთი, თქვა ჩვენ კრიტიკულად არ ჯანსაღი კრიტიკულად ვუდგებით, თუმცა ნამდვილად რეკომენდაციების ხასიათი აქვს ამას და მერიაზია დამოკიდებული რამდენად მიიღებს ამას. თუმცა შემიძლია ვთქვა, რომ ამ წელწადნახევრის წელწად 10 თვის განმავლობაში ყველა მერიდან იყო მზაობა და ღიაობა. ისმენდნენ კიდევაც კრიტიკას, ითვალისწინებდნენ იმას, რაც შეუძლიათ გაითვალისწინონ და ეხლა ზადარიან იმისთვის, რომ დღესაც ჰქონდა შეხვედრა და გამოთქვებს მზაობა იმისთვის, რომ რაღაც ეს რეკომენდაციები, რაც შემუშავდა, კიდევ უფრო გაითვალისწინონ მომავალში. დიახ, მაგა თქვენთან მექემ ოპერატ კითხვა ხო, ჩვენ საუბრობთ ასევე იმის შესახებ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მოქალაქის ჩართულობა თითოეულ კომპონენტში მუნიციპალიტეტის საქმიანობაში, ეს ბიუჯეტის დაგეგმარება იქნება თუ შესრულება და უკავშირის დადგენა. საინტერესოა ვთქვათ, რამდენად მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი ორგანიზაციების მონაწილეობა ამ პროცესში და ასევე ერთ-ერთი გამოწვევა, რაც არის ჩვენ თვითმმართველობების, ეს არის ინკლუზიური გარემოს შექმნა, მხარდაჭერა, ვთქვათ, აი ამ მიმართულებით ამ რეგიონებში სადაც ხორციელდება ამ პროცესი, რა გამოწვევებია და თქვათ, რომელი რეგიონია უფრო შეიძლება უფრო მეტი მხარდაჭერა სჭირდება ამ მიმართულებით? კი ბატონო, უწინარეს ყოვლისა ის უნდა აღინიშნოს, რომ როდესაც ვლაპარაკობთ სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციის ჩართულობაზე, აუცილებელია ხაზი გაუსვათ მათ კომპეტენციასაც. სამწუხაროდ, როდესაც ჩვენ დავიწყეთ, ჩვენ სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციებს სულ 59 გამოვკვეთით და 59-დან დავიწყეთ მუშაობა, არ აქვთ საკმარისი არც ფინანსური რესურსი, შესაძლებელი არც კომპეტენცია
ცოდნა იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, კომპეტენტურად მიიტანონ თავიანთი სამიზნე ჯგუფის საჭიროება. აქედან გამომდინარე, ჩვენი ძირითადი აქცენტი იყო, რაც შეიძლება მეტი შესაძლებლობების გაზრდა, ვთქვათ, გავეცით 12 გრანტი, 12 პროექტი დავაფინანსეთ ამ პროექტის განმავლობაში. გარდა ამისა, უამრავი ტრენინგი ჩაუტარეთ საკმაოდ მაღალი ხარისხის და ვფიქრობთ, რომ მოვამზადეთ იმისათვის, რომ ადვოკატირება გაწიონ აი ამ საკითხებს. ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია სამოქალაქო საზოგადოებრივი სექტორის ჩართვა და განსაკუთრებით სხვადასხვა პლატფორმაზე. ჩვენი ძირითადი აქცენტი, საკმაოდ მსხვილია მოკლედ ეს პროექტი და ერთ-ერთი მიმართულება სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს პლატფორმის გამართვა და გაუმჯობესება. ბათუმის, ნამდვილად ბათუმსა შუახეს, ნამდვილად მოსაწონად აქვს საქმე, იმიტომ რომ სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო, როგორც სამოქალაქო ჩართულობის პლატფორმა, ძალიან აქტიურია. ყველა სამოქალაქო საზოგადოებრივ ორგანიზაციას აქვს საშუალება მივიდეს და ისწროს და ინიციირება გააკეთოს საკითხს. ასევე მერიებიც, მუნიციპალიტეტებიც ღია არიან, თუმცა სხვა რეგიონებში სამწუხაროდ გვაქვს ისეთი შემთხვევები, როდესაც სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო არც კი შეკრებილა და უბრალოდ ჩვენ ვიგწოდით, რომ აი ამ 13 მუნიციპალიტეტიდან პრინციპში მოახერხეთ, რომ 10 მუნიციპალიტეტში სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო ფუნქციონირებს, სამოქალაქო საზოგადოებრივ ორგანიზაციებს აქვს საშუალება მივიდნენ და ინიციატივები დააყენონ აი ამ პლატფორმაზე. ასე რომ ეს არის გამოსავალი მერიასაც და მერსაც, რომლის ფაქტობრივად რომლის პლატფორმაზეც იყრიება სარეკომენდაციო ხასიათის სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო, თუ გაუზიარებთ სხვადასხვა ქვეყნის გამოცდილებას და თუნდაც ბათუმის გამოცდილებას, რუსთავიც ასეთ გამოირჩევა სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს მიმართულებით, დავაჯერებდით და დავაჯერეთ ამ პლატფორმის ქმედით უნარიანობაში, იმიტომ რომ სამოქალაქო ჩართულობის გარეშე დემოკრატია ვერ განვითარდება ამ ჩვენს ქვეყანაში. სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს აქტიურობა პრინციპში ჩვენ ბათუმის მუნიციპალიტეტის მაგალითზე ბევრჯერ გვინახავს. ბოლო ორი წლის განმავლობაში აქტიურად მუშაობს სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო, მაგალითად ბიუჯეტის დაგეგმვაში, მოქალაქეების ჩართულობაზე, ხო? წელსაც ძალიან აქტიურები იყვნენ ისინი და ცდილობენ, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩართონ. სამწუხაროდ, აი გამოკითხვებითაც, რომელიც ჩვენს გაგვიკეთებია გადაცემისთვის და ზოგადად, ისეც მოქალაქეები რაღაც უნდობლობით არიან განწყობილები, რომ მათი იდეა შეიძლება მართლა გაითვალისწინოს მერიამ და მათი იდეები მართლა დაფინანსდეს. რა მდგომარეობა გქონთ ამ მიმართულებით მუნიციპალიტეტებში, მაღალმთიანი აჭარის მუნიციპალიტეტებში? ამ შემთხვევაში თქვენ შუახევი და უთაღებული, ხომ? იქ მსგავსი არაფერი არ ყოფილა აქამდე და რაღაც ახლა იყიდებს ფელს. აი ბათუმის მაგალითზე რა შეიძლება ვთქვათ? აი რა მოხერხდება თუ არა, ან როგორ უნდა მოხერხდეს ის, რომ ადამიანები ჩავრთოთ, რომ მათი იდეები წარადგინონ, რა საჭიროებები აქვს საზოგადოებას, რა საჭიროებები აქვს კონკრეტულად ადამიანებს, რაღაც ბოლოს და ბოლოს დაიჯერონ, რომ აი ჩვენც შეგვიძლია ჩვენი ბიუჯეტი ვმართოთ რაღაც. აი დაგეგმა გაქვთ, თქვენს პროექტშიც არის ეს გაწერილი, რომ ცნობიერების ამაღლება უნდა მოხდეს. დაგეგმა გაქვთ, რო გითხრათ? პრინციპში გეგმას გვაქვს და რადგან დასასრული მივდივართ ჩვენ საინფორმაციო კამპანიებს, ვუფინანსებთ სამოქალაქო საზოგადოებრივ ორგანიზაციებს, რომ მოახერხონ თემის წარმომადგენლებთან შეხვედრა, გაუზიარონ და მნიშვნელოვნად მიცენ, ანუ აღჭურონ იმ ცოდნით, რომ მათ შეუძლიათ იყვნენ პროცესში ყოველ შემთხვევაში და მიიტანონ თავიანთი სათქმელი მერთან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა პროექტს კი აქვს ძალიან დიდი ამბიცია, მაგრამ შეზღუდული რესურსი აქვს და 13 მუნიციპალიტეტი, როგორც წარმოგიდგენიათ, რა თქმა უნდა მთელი ბათუმიც ვერ მოვიცვით, მაგრამ ჩვენი სამოქალაქო ორგანიზაციები, რომელიც სულ ასეთი ბათუმში და შუახევში ყავს, სულ 8 მათგანი მუდმივად მხარს უჭერთ აი ამ საინფორმაციო კამპანიების მხარდაჭერაში. გარდა ამისა, მუნიციპალიტეტსაც თავისთავად ევალება სათემო შეხვედრების ჩატარება თავის მოქალაქეებთან, თავის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე რეგისტრირებულ მაცხოვრებელ ადამიანებთან და აქაც ფაქტობრივად მიმოხწიეთ იმ შეთანხმებას, რომ შუახევი და ბათუმის მუნიციპალიტეტებიც აქტიურად გამოიყენებენ ამ პლატფორმას. ამისთვის, ზუსტად ამისთვის, რომ ვთქვათ, ასწავლონ, ანუ ადამიანებსაც სჭირდებათ იმის დაჯერება, როგორც აღნიშნეთ, რომ მათი ხმა მნიშვნელოვანია. ამისთვის თვითონ მერის წარმომადგენლებსაც ვუტარებთ ტრენინგებს, რომ თავადაც ეს მესიჯი კარგად გადასცენ საზოგადოებას და სათემო შეხვედრები ჩვენც გვექნება, ეხა დაგეგმილია უკვე ნოემბრის თვეში და ამ მესიჯს ჩვენც გავიტანთ, როგორც შუახევის, ისე ბათუმის მოსახლეობას. ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. იმედია, ვთქვათ, ამ პროექტი კიდევ ერთხელ აგური იქნება აი ამ საკითხში, რომ გაძლიერდეს სამოქალაქო
საზოგადოება და მოხალხეს კონდეს განცდა, რომ თვითმართველობაში ნებისმიერი პროცესი მისგან დამოუკიდებლად თქვათ ამ დაჩატოს თვითონ უნდა იყოს თანამონაწილე ჩვენი სტუმრები. იყვნენ ქეთევან გეგინეიშვილი, საქართველოს სოციალური მუშაკთა ასოციაციის დირექტორი და მაკა ტატუაშვილი, World Vision საქართველოს წარმომადგენელი პროექტების მენეჯერი გემშვიდობები. თქვენი ახლა კი ჩვენ უკვე უნდა გადავიდეთ დასკვნით თემებზე. ამერიკის შეერთებული შტატების სენატი სამშაბათს უსმენდა საქართველოში ამერიკის შესაძლო მომავალ ელჩს კელი დეგნას. მას სენატორებმა არაერთი კითხვა დაუსვეს. ამერიკის ხმის ჟურნალისტი მარიამ უგრეხელიძე გვერდდება ვაშინგტონიდან და მას ერთად უფრო მეტი უნდა გავიგოთ ახლა ამ თემის შესახებ, თუ როგორ მიმდინარეობდა ელჩის კანდიდატის მოსმენა, რა სახის კითხვები გაჟღერდა, რა პასუხები გაეცა ამ კითხვებს და ასე შემდეგ. საღამოშობისა მარიამ, როგორ გესმის ჩვენი თქვენ პირდაპირ ეთერში ხარ? მოკლედ დავიწყოთ საუბარი ახლა საკითხზე, თვითონ ფიგურას შესახებისაო, ფიგურის შესახებისაო, კელი დეგნანის შესახებ, ვინ არის ეს ადამიანი, რა გამოცდილება აქვს მას და რა უნდა იცოდეს თვითონ ჩვენმა მოქალაქემ, სწორედ აი მის შესახებ რა პიროვნებაა თქვა და რა გამოცდილების მქონეა ის. კი ბატონო, კელი დეგნანს უკვე 26 წლიანი გამოცდილება აქვს საჯარო სამსახურში მუშაობის. მას აქვს როგორც თავდაცვის, ისე დიპლომატიურ სფეროში მუშაობის გამოცდილება. დეგნანი მუშაობდა თურქეთში და ასევე ნატოში, ამიტომ ეს თქვა ასე ვთქვათ, აძლევს მას იმ ინფორმაციას, რაც საჭიროა იმისთვის, რომ საქართველოს ელჩად მუშაობდეს, იცნობს რეგიონს ძალიან. და ამჟამად გეტყვით, ის იკავებს აფრიკის ტერიტორიაზე ამერიკის შეერთებული შტატების საზღვაო ძალების სარდლის პოლიტიკური მრჩევლის როლს. ხუთ სხვადასხვა ენაზე საუბრობს და მისი გამოსვლიდან ნათელი იყო, რომ საკმაოდ კარგად იცნობს როგორც ჩვენს რეგიონს, ასევე კონკრეტულად საქართველოს. მარიამ, გამოსვლაზე დავიწყოთ. პირველი სიტყვა, რაც თქვა, მან არაერთი საკითხი მიმოიხილა, საკუთარი პოზიციაც დააფიქსირა, როგორი ხედავს ის თუნდაც რეგიონში მიმდინარე მოვლენებს და ზოგადად მსოფლიო მასშტაბითაც განიხილავს ამ ყველაფერს. რა იყო ის ძირითადი საკითხები, რაზეც მან გაამახვილა ყურადღება? მოკლედ რომ მოგვიყვეთ. კი ბატონო, პირველ რიგში იმის დასადასტურებლად, რომ მას კარგად ესმის საქართველოს წინაშე არსებული გამოწვევები და პრობლემები, რომელიც რუსეთის მხრიდან მოდის, მან თავის სიტყვაში პირველ რიგში ხაზი გაუსვა იმას, რომ ის 2008 წლის დროს თურქეთში იმყოფებოდა ომის დროს და საკმაოდ კარგად იცნობს ამ პრობლემებს, ასევე 3 წლის განმავლობაში მუშაობდა ნატოში და ჰქონდა რუსეთ-საქართველოს საკითხზე გარკვეული, ასე ვთქვათ, კავშირი. დეგნანმა ასევე აღნიშნა, რომ საქართველო ყოველთვის იყო და კვლავ რჩება ნატოს მტკიცე მოკავშირედ. მან ავღანეთის მისიას გაუსვა ხაზი, კონკრეტული ციფრები იყო ანა ქართველი ჯარისკაცებისა, რომლებიც ამ მისიაში არიან, ნადლობა გადაუხადა საქართველოს იმისთვის, რომ ის არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი კონტრიბუტორი ამ მისიის და მისი ელჩად დანიშნვის შემთხვევაში, რა თქმა ამერიკა განაგრძობს საქართველოს მხარდაჭერას ნატოსა და ევროკავშირისკენ სავალგზაზე. ასევე ისაუბრა ოპციაზე და რუსეთის საკითხზე, თან თქვა, რომ ის რაც ახლა საქართველოს საზღვარჩფოთებელი და რომ ამერიკა, რა თქმა უნდა, განაგრძობს საქართველოს სუვერენიტეტისა და დამოუკიდებლობის აღიარებას საერთაშორისო აღიარებული საზღვრების ფარგლებში. კიდევ ერთი თემა, რაზეც მან ისაუბრა, ეს იყო 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები და თქვა, რომ იმ შემთხვევაში, თუ მას აირჩევენ ელჩად, ის ითანამშრომლებს ყველა პარტიასთან, ყველა მხარესთან იმისთვის, რომ არჩევნები საქართველოში ჩატარდეს დემოკრატიულ თანაბარ გარემოში და ყველას ჰქონდეს საშუალება, რომ მიიღოს მონაწილეობა მასში. და ბოლო საკითხი, რაზეც მინდა, რომ თქვენი ყურადღება გავამახვილო, კელი დეგნანმა ისაუბრა სამოქალაქო საზოგადოებაზე, თავისუფალ მედიაზე და ასევე სასამართლო სისტემაზე. მან თქვა, რომ პროგრესი, რომელსაც საქართველო მიაღწია ბოლო წლების განმავლობაში, არ ყოფილა მარტივი მისაღწევი და თუმცა კიდევ ბევრი რამ არის გასაკეთებელი და განსაკუთრებით აი ამ ბოლო მიმართულებით. მარიამ, ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტები იყო თითქმის ყველა, რაზეც კელი დეგნანმა ისაუბრა. შეიძლება ჩავთვალოთ თუ არა ეს რაღაც ერთგვარ მესიჯებად ამერიკა საქართველოს ურთიერთობის ნაწილში? ალბათ კი, ალბათ შეგვიძლია რომ ჩავთვალოთ, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ამერიკა ომის დაწყების წუთიდან დღემდე გვერდში უდგას ქვეყანას და ეხმარება იმით, რითიც შეუძლია.
კითხვები დაუსვეს მას სწორედ რუსეთის საკითხზე. სენატორებმა ძირითადი შეკითხვები იყო რუსეთთან და ნატოს თემასთან დაკავშირებით და ასევე სხვადასხვაის ერთ-ერთი კითხვა იყო რისი გაკეთება შეუძლია ამერიკას, რა უნდა გააკეთოს საქართველოსთვის იმისთვის რომ დაეხმაროს ქვეყანას კიდევ უფრო მეტად და დეგნანის პასუხი იყო რომ საუკეთესო რაც ახლა ამერიკას ქვეყანას შეუძლია რომ გაუკეთოს იქნება ის თუ ის კლავ გააგრძელებს საქართველოს დახმარებას დასავლეთისკენ სვლაში და დაეხმარება მას იმ რეფორმების გატარებაში, რომელიც საქართველოს ნატოში გაწევრიანებისთვის არის აუცილებელი. მანემ ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. გავიგეთ მისაღები. და ახლობით როდის გვეცადინება დაეხმარება თუ არა სენატი მის კანდიდატურას, რომელსაც მერე უკვე ტრამპმა უნდა მოაწეროს ხელი, როდისთვის გვეცადინება, შეგიძლია გითხრათ? რა ჯერ ზუსტი თარიღი არ არის ცნობილი, პროცედურულად როგორც წესი რამდენიმე კვირა შეიძლება სენატმა აიღოს იმისთვის, რომ გადაწყვეტილება გამოიტანონ და იმ შემთხვევაში თუ სენატი დაამტკიცებს კელი დეგნანის კანდიდატურას, შემდეგ გადაწყვეტილება უკვე გადაეცემება პრეზიდენტს ხელმოსაწერად და ხელის მოწერის შემთხვევაში უკვე საქართველოს ეყოლება პირველი ქალი ელჩი საქართველოს. თუმცა მოვალეობის შემსრულებელი ქალი ყავს ამჯერად, ელიზაბეთი, რომელიც უკვე წელიწადზე მეტი ასრულებს მოვალეობის შემსრულებლის როლს და არც თუ ისე ურიგოთ ჩემი აზრით. მადლობა საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ მარია. უგრეხელიძე ამერიკის ხმის ჟურნალისტი იყო ჩვენი გაცემის თემა, ვსაუბრობთ კელი დეგნანის კანდიდატურის შესახებ, რომელიც სენატის წინაშე წასდგა ძალიან მნიშვნელოვანი კანდიდატურა. და იმედია დიახ და ძალიან კარგი გამოხმარებები ჰქონდა მის სიტყვას და ასევე სენატორებმაც არ დაიშურეს და არაერთი კითხვა დაასვეს, ასეც სიტყვა ძალიან კარგი პასუხები გასცა საქართველოს ასკეთთან, რა თქმა უნდა. მოკლედ ასეთი იყო დღევანდელი ჰეშტეგი და ძალიან საინტერესო თემებით ვფიქრობ, თუმცა ასევე საინტერესო თემებით უკვე შემოგვი ერთებით ხვალ გახსოვთ ალბათ რომ 7 საათი აჭარის მოუწყებელზე არის ჰეშტეგის დრო, ასე რომ უნდა გადმორთოთ 7 საათზე ჰეშტეგზე და თვალიადონოთ ჩვენს გადაცემას, ასევე არ დაგავიწყოთ რომ უნდა იაქტიუროთ ჩვენს Facebook გვერდზე, სადაც ონლაინ შეგიძლიათ გადანოთ თვალი და ასევე გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები. კარგად ზანდებოდეთ, გემშვიდობებით, ხვალ ზუსტად 19 საათამდე. გემშვიდობებით, ნახვამდის.